ერთი და იგივე ადგილის თუ მომლენის ამსახველი სხვადასხვა ფოტოები. ერთი მოგწონებია, მეორე არა. რატომ? რა განსხვავებაა კარ ფოტოს და ცუდ ფოტოს შორის? ტექნიკა და კომპოზიცია. და თუ ბოლოთაობის კამერები და ლინზები გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ ტექნიკური მხარე მთლიანად ან უმეტესწილად მათ მივანდოთ, კომპოზიცია სრულად განსაზღვრავს ფოტოგრაფი. მისი ხედვა, გემოვნება, ცოდნა, გამოცდილება. თუმცა მომავალში ეს ფუნქციაც შეიძლება კამერის ხელოვნურმა ინტელექტმა აიღოს თავისთავად, ვინ იცის. კომპოზიციის ალბათ ყველაზე ცნობილი წესია ოქროს კვეთა. მეორენაირად მესამედების პრინციპი. ანუ როდესაც ჩვენს წარმოსახვაში კადრს ყოფთ ორი ვერტიკალური და ორი ჰორიზონტალური ხაზით. შესაბამისად ვიღებთ 9 თანაბარ ნაწილს და 4 გადაკვეთის წერტილს, ეგრეთ წოდებულ ოქროს კვედას. და ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად მესამედებად გაყოფილ კადრს, ანუ მესამედების პრინციპი. შემდეგ ვცდილობთ მთავარი ობიექტი განვათავსოთ ამ წერტილებსა და ამ ხაზებზე. Ну, დაახლოებით ასე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სხვა წესების გათვალისწინებად. კადრში სივრცითი პერსპექტივის წარმოჩენა. მაყურებლის მზერის მართვა, რეალური თუ წარმოსახვითი ხაზების დახმარებით. შეიძლება იყოს დიაგონალები, ვერტიკალები, ჰორიზონტალები. შეიძლება იყოს ხე, შენობა, ჰორიზონტის ხაზი, ადამიანის მზერა, ბავშვის სირბილის მიმართულება. მნიშვნელოვანია სწორად შერჩეული ფერთა გამა, ფერთა შეხამება, რაც ხშირად განაპირობებს ფოტოს განწყობას. არ უნდა დაგვავიწყდეს ობიექტს და ურთიერთ ბალანსიც, ან ურთიერთ დაპირისპირება, შინაარსობრივად თუ ვიზუალურად. რა თქმა უნდა, კომპოზიციის წესები არ არის მათემატიკური აქსიომა და მათი დარღვევა მოსულა. თუმცა წესი რომ დავარღვიოთ, ჯერ უნდა შევისწავლოთ ის. კიდევ ერთი რამ, რასაც მივაქცევდი ყურადღებას, თვალს არ უყვარს დეტალებით გადატვირთული კადრი, მით უმეტეს ახალი ამბების კითხვისას. ყოველთვის ვცდილობ, რომ კადრში არაფერი ზედმეტი არ მქონდეს. ნებისმიერ ობიექტს, რომელიც არ მატებს ინფორმაციას, კადრს მიღმავტოვებ. მაგრამ მეორე მხრივ არ უნდა გამომჩეს ის, რაც საჭირო ინფორმაციას მატებს კადრს. 2020 იანვარში, სანამ პანდემია გადაფარავდა ყველას და ყველაფერს, ამერიკული სააგენტო Associated Press-ის ერთ-ერთი რედაქტორს გამოსაყვანებლად მოუვიდა ფოტო, რომელზეც 5 აქტივისტი გოგო იყო გამოსახული და მათ შორის ყველასთვის ცნობილი გრეტა თუნბერგი. რედაქტორმა გადაწყვიტა, რომ ფოტოს კომპოზიციის გაუმჯობესებისთვის მარცხენა ნაწილი ჩამოეჭრა. ამ ნაწილში ნაკლებად ცნობილი უგანდელი აქტივისტი გოგო იდგა, ხოლო მის უკან მოჩანდა შენობის მცირე ნაწილი. და რედაქტორმა ჩაცვალა, რომ მთავარი ფიგურა, ანუ გრეტა, ჩაკარგული იყო კადრში და უკანა ფონზე შენობა ზედმეტ ყურადღებას იქცევდა. კადრირების შემდეგ კი ფოტო კომპოზიციურად უკეთ გამოიყურებოდა და მთავარმა ობიექტმაც წინ წამოიწია. მაგრამ გრეტა ასე არ ფიქრობდა. მან აღშფოთებული ტვიტი გამოაქვეყნა და Associated Press-ი რასიზმშიც კი დაადანაშაულა. მან თავისი წაშლილი აფრიკელი მეგობრის ციტატა გააზიარა. თქვენ არამხოლოდ ფოტო წაშალეთ, თქვენ მთელი კონტინენტი წაშალეთ. შედეგად Associated Press მოუწია ბოდიშის მოხდა და ორიგინალი ფოტოს გამოქვეყნება. ასე რომ თხილათ იყავით, უკეთესი კომპოზიციის ძიებაში ფოტოს შინაარსი არ დაამახინჯოთ. და შემდეგ ძალიან გაგიჭირდებათ საზოგადოების დარწმუნება, რომ ყველაფერი მხოლოდ კომპოზიციას ეხებოდა და არაფერი პირადული. როდესაც ვიღებ ფოტოს, არა აქვს მნიშვნელობა ეს ქუჩის სცენა თუ ფეხბურთია, ან სულაც მოსაწყენი პრეს-კონფერენცია. ყოველთვის უწყვეტად ფიქრობ კადრში ობიექტების განლაგებაზე. ხომ არ არის ერთი მხარე გადატვირთული და მეორე ცარიელი? ხომ არ არის რაიმე ზედმეტი ფონზე? ადამიანს კადრში ხომ რჩება სივრცე სამოძრაოდ, ან მისი მზერა ხომ არ ეჯახება კადრის ჩარჩოს? რა ვქნა, თუ ყველაფერი ისე არ ლაგდება, როგორც ჩვენ გვინდა. ასეთ დროს ვცვლი რაკურს, გადაღების კუთხეს, ველოდები თვითონ ობიექტი, როდის გადაიწევს სასრულ ადგილას, ველოდები ფონზე მდგომი ადამიანები, როდის გავლენ კადრიდან. Ну, ზოგჯერ ძალიან დიდხანს ველოდები. ან სულაც მე თვითონ გადავაადგილდები,
ვიღებს სხვა მხრიდან. ამ დროში შეიძლება სულაც დაიშალოს კადრი და გადასაღებიც აღარაფერი დარჩეს. Ну, აგაიწყობა, ვეძებთ შემდეგ კადრს. გვახსოვს ხომ ჩვენ ფოტოჟურნალისტის თვალით უყურებთ სცენას და ამიტომ არ შეგვიძლია რამე შევცვალოთ მასში. ხოლოდ ჩვენი ადგილმდებარეობა. თუმცა ესეც ხშირად ძალიან რთულია. მე არ შემიძლია ვუთხრა მაგალითად მიტინგის მონაწილეს, რომ დროშა აწიოს, ტაში დაუკრას, იყვიროს. მე შემიძლია მხოლოდ დაველოდო, რომ მისი დროშა, მისი ემოცია, მისი უკამდგომი ხალხი, მათი განწყობა, ყველაფერი მოვიდეს თანხვედრაში და ამ დროს გადავიღო კადრი. მე არ შემიძლია შევქნა კომპოზიცია, მე ის უნდა ვიპოვო. ისე როგორც მე არ ვქმნი ახალ ამბებს, მე მათ პოულობ და გიზიარებ. რა თქმა უნდა, არსებობს გამონაკლისიც, მაგალითად დადგმული პორტრეტი ინტერვიუს დროს. მაგრამ აქ ყველაფერი ნათელი უნდა იყოს, ამიტომ ნებისმიერი სოლიდური მედია საშუალება ყოველთვის ასეთ ფოტოს მიაწერს, რომ ადამიანი კადრში პოზირებს ინტერვიუს დროს. ხშირად ფოტოს გადაღებისას ჭირდება მთავარი ობიექტის მეტად გამოყოფა. კომპოზიციურად მისი სწორად განთავსება. ეს კარგი დასაწყისია, მაგრამ ზოგჯერ არასაკმარისი. ასეთ დროს ფოტოგრაფები ბევრ სხვადასხვა მეთოდს მიმართავთ. Ну, ყველაზე პოპულარულია ალბათ ეგრეთ წოდებული ბოკე. როდესაც მაქსიმალურად გახსნილი დიაფრაგმის ხარჯზე მხოლოდ მთავარი ობიექტია მკვეთრი და დანარჩენი გარემო გაბლარული, ანუ ფოკუს გარეთ. დაახლოებით იგივეს მიღწევა შეიძლება ოღონდ მოძრავ ობიექტზე კამერის ჩამკეტის, რაც შეიძლება დაბალი სიჩქარის დაყენებით. და რა თქმა უნდა, შუქის მიმართულებით, ბუნებრივი თუ დამატებითი განათების გამოყენებით. მაგალითად, ეს კადრი საერთოდ არ იქნებოდა, რომ არა სანთლის შუქი, რომელიც დედამ ბავშვს მიაწოდა. მანამდე კომპოზიცია სწორად ლაგდებოდა, მაგრამ დამატებითმა შუქმა გამოყო მთავარი ობიექტი და უფრო გააცოცხლა ფოტო. არ აქვს მნიშვნელობა, რას ვიღებთ. რამდენად რთულ გარემოში ვიღებთ, რამდენად ცოტად რო გქონდა გადასაღებად. თუ კადრი არ არის კომპოზიციურად გამართული, ფოტოს ფასეულობა ნულისკენ მიისწრაფის. რა თქმა უნდა, რედაქტირების დროს შეგვიძლია შევასწოროთ კომპოზიცია, მაგრამ მხოლოდ ოდნავ ჩავასწოროთ და არა თავიდან შევქნათ. ამიტომ მნიშვნელოვანია გადაღების მომენტში არ ჩავისიკლოთ მხოლოდ მთავარ ობიექტზე. პარალელურად უნდა ვაკონტროლოთ მის გარშემო სივრცე. რა არის მის ზურგს უკან, მის წინ, გვერდით. ხომ არ არის რაიმე სხვა ობიექტი, რომელიც ხელს გვიშლის მთავარი საქმაში. მე მაგალითად უკვე ჩვევათ მაქვს ყოველთვის თითის დაჭერამდე თვალს ვავლებ მთელ კადრს. მთავარი ობიექტის მიღმა სივრცეს, ფონს, კუთხეებს. მოკლედ, კომპოზიცია მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია და იმაზე გაცილებით მნიშვნელოვანი, ვიდრე რა კამერით იღებთ და რომელი ვერსიის ფოტოშოპს იყენებთ. არა და ასეთი კითხვები უფრო ხშირად დაუსვათ ჩემთვის.